θέλει να συμφέρει εδώ, κόμπε του ζώνα, κάστα σου. Κούνε προηγούμενο τη κουβέντα. Κάπου να κάνουμε τι άλλε, τι οπάσα διαρταζία. Τα ρεξό πολιτικού πατρίου, τώρα, σπόπ, μη σε τσάμπε. Δεν πρέπει να το πει, αλλά εσύ, εγώ με τρέχει. Ένα δεν ξέρει να βγάλω. Σε όποιε περιόδου, χούπε για κάπου στου άλλου, να δεν ξέρει να βγάλω. Έχω κάπου εδώ, Ორგასალე ჭავჭავაძე უკაზა თენის ქუჩების კვეთა ძველი ბათუმი მათ შორის მაზნიაშვილი და ასე შემდეგ. ეს არის სურათები, სადაც ნათლად ჩანს, რომ ქართული ოცნება კანონის სრული დარღვევით ახდენს პლაკატების განთავსებას არათუ ღობეებზე, არამედ ფასადებზეც კი. თუმცა ამასობაში მერე მათ არაჯარიმებს და აჯარიმებს მხოლოდ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და სხვა ოპოზიციურ პარტიებს. ჩვენი პლაკატები დარჩა მხოლოდ ღობეებზე, სამშენებლო ესე ვთქვათ, მშენებარე ობიექტების გარე ღობეებზე და ამის გამო მოგვივიდა ჯარიმები. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას გავასაჩვენებთ, ეს სასამართლოში ჩვენ დავამტკიცებთ, რომ ეს ჯარიმები არის არასწორად დაწერილი, იმიტომ რომ იდეაში, როგორც ჩანს, ქორიძე და ერმაკოვი ვერ მიხვდა ადამიანები პარტიები რისთვის უნდა დააჯარიმოს. საკრებულოს დაადგენლებით განსაზღვრულია ტერიტორია, სადაც ზოგადად დაკრძალულია საარჩევნო პლაკატები და სხვა საარჩევნო სააგიტაციო მასალის განთავსება. ეს არის ტერიტორია, რომელიც შემოფარგულია ჭავჭავაძის, გრიბოედოვის, რუსთავის და გოგებაშვილის ქუჩებს შორის. აკრძალულია ყველგან განთავსება მათ შორის საარჩევნო ღობეებზე, მათ შორის სამშენებლო ღობეებზე, დროებით სამშენებლო ღობეებზე.